საპელაციო სასამართლო კახიკალაძის და ბიძინა ივანიშვილის საჩივარს განიხილავს თბილისის საქალაქო სასამართლომ. კახიკალაძე 16.944.960 ლარით, ბიძინა ივანიშვილი კი 20.243.827 ლარით დააჯარიმა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახიკალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა განაღდა 5.542.115 ლარი, ხოლო კახიკალაძემ 3.388.912 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს.